რაღაცა მე ვფიქრობ, რომ ეს არ უნდა იყენოს წესით, როცა ჟაკანს ისვით. ნუ მე მონადირე არა ვარ. მაგრამ ჩემი გამოცდილება მაგას მეუბნება, რომ ეს არ უნდა ყენებოდა რა. აა და დაუმიზნე ზუსტად აი აქ უმიზნებდი. არც ეს არ მომეწონა როგორ გაფანტა ფინდიხი, იმიტომ რომ ორი აქ მოხვდა, ერთი აქ მოხვდა. ცოტა შეჯგუფულობა უნდა გქონდეს რა, რამოდენიმე მაინც ან სულ აქ უნდა მოხვედრო და აი ეს რა შუაშია ვერ გავიგე. ნუ ყველა ვარიანტში ეს სერიოზული მონადირის თოფი არ არის. თუმცა ამის პლუსია ორი. ფასი რო იაფია და რავი, არ დაგენანებათ რა რამე რომ მოუვიდეს რა. დანარჩენი რა გითხრა და მსუბუქია. ფასი იაფია და მსუბუქი. ორი რაღაცა. სროლის დროს მაგარი დარტყმა აქვს, აი კაცური რა, მხარზე თუ მაგრა ხართ მინდებული, აი დაგაქანავებთ რა. და კაი ისაა, რომ კიდე თუ რამეს ესეც იყიდით. ეს იყიდეთ გუშიანი რა, ის არ იყიდოთ. ნახევრად ავტომატური.